დიდი მადლობა პრაიმ ტაიმს, რომ გვეძლევა საშუალება ვისარგებლოთ თქვენი სტუდიით. მინდა დღეს გავაკეთო განცხადება და სიცხადე შევიტანო იმ საკითხში, რასაც ქვია პოლიტპატიმრების პოზიცია შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით. რამოდენიმე დღეა ხდება რიგი პოლიტპატიმრების მხრიდან გარკვეული განცხადებების გაკეთება და საზოგადოების ნაწილი არის გარკვეულწილად გაუგებრობაში შეყვანილი, ვინაიდან არ იქნა სწორად აღქმული ან გადმოცემული მათი მხრიდან პოლიტპატიმრების პოზიცია. უამრავი ადამიანი მიკავშირდება და მეკითხება, თუ რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით და ბოლოს და ბოლოს ვის უჭერენ პოლიტპატიმრები მხარს, და უამრავი განცხადება იქნა გაჟღერებული და შეიძლება არასწორი ფორმითაც, როდესაც საერთო პოზიცია იქნა გაცხადებული და ითქვა, რომ ყველა პოლიტპატიმარი უჭერს ერთ ან მეორე კანდიდატს. ამასთან დაკავშირებით მინდა სრული პასუხისგებლობით განვაცხადო და თქვა, რომ პოლიტპატიმრები საქართველოში, როგორც ისიც არის, მათი რაოდენობა არის 190 კაცი, ვისაც აქვს სტატუსი, მაგრამ არსებობენ ადამიანები და ძალიან პატივსაცემი ადამიანები, რომლებიც, როდესაც სტატუსის მინიჭება ხდებოდა, არ იმყოფებოდნენ საპყრობილეში და მხოლოდ ამიტომ არ აქვთ სტატუსი. ესეთი ადამიანები უამრავია, როგორც ჩემთვის ძალიან პატივსაცემი ქალბატონი ნორა კვიციანი, ასევე ბატონი კობა კობალაძე, რომელიც არის ვაჩკაცობის განსახიერება საქართველოში. მათ არ აქვთ სტატუსი, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ისინი პოლიტპატიმრები არიან და მეტი თუ არა არავისზე ნაკლები. გუშინაც და რამოდენიმე დღის წინაც იყო რამოდენიმე განცხადება, სადაც ითქვა, რომ რიგი პოლიტპატიმრები უჭერენ და მათი უმრავლესობა უჭერს რომელიმე კანდიდატს. ამ საკითხთან დაკავშირებით პოლიტპატიმრებს ხშირად გვაქვს ხოლმე შეხვედრა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და კონკრეტულად შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით არ ყოფილა საერთო შეკრება და საერთოდ არ ყოფილა იმის მცდელობა, რომ ერთიანი პოზიცია დაგვეფიქსირებინა რომელიმე კანდიდატის მხარდასაჭერად. ვინაიდან ჩავთვალეთ, რომ როგორც ქალბატონი თამარ კორძაი არის ღირსეული კანდიდატი და ქართული ოცნების წარმომადგენელი, და ქართული ოცნება არის ის ძალა, რომელმაც პოლიტპატიმრები გაანთავისუფლა საპყრობილე, და ასევე ჩემთვის პატივსაცემი ადამიანია, როგორც სოსო მანჯავიძე, ასევე კახა კუკავა, არ იქნებოდა სწორი და მართებული ერთიანი პოზიცია დაგვეფიქსირებინა. ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, რა თქმა უნდა, პოლიტპატიმრები ვართ, ერთიანები და მეგობრები ვართ და გვაერთიანებს საქართველოს სიყვარული, მაგრამ ყოველს გვაქვს ჩვენი შეხედულება და ყოველ თავისუფალია საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს და გამოუცხადოს ნებისმიერ კანდიდატს ხარდაჭერა. და არ ჩათვლილა საჭიროთ, რომ ერთიანი პოზიცია დაგვეფიქსირებინა. ამიტომ, როდესაც იქნება გაჟღერებული, რომ თითქოს და ერთიანი პოზიციით, ანუ ჯგუფურად, პოლიტპატიმრები რომელიმე ძალას ან რომელიმე კანდიდატს უჭერენ მხარს, ეს არის არასწორი. ვინაიდან მსგავსი რამ არ ყოფილა და ხუთი დღეა დარჩენილი და ნამდვილად არ იქნება, მე მინდა ეს სრული პასუხისგებლობით განვაცხადო. თითოეულ პოლიტპატიმარს, როგორც ერთეულს, ნამდვილად აქვს უფლება დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია, დაუჭიროს ნებისმიერ კანდიდატს მხარი და დაეხმაროს, თუ ეს მას შეუძლია, მაგრამ ნამდვილად არც ერთს არა გვაქვს უფლება ვისაუბროთ ყველა სახელით და არავის არ მიცემ უფლებას, პირადად მე, გამოიყენოს ჩემი სახელი თავისი მიზნების გამო. გუშინ ნამდვილად არ იყო ჩემთვის ასიამოვნო, როდესაც ერთ-ერთმა კანდიდატმა, ხა არ დავასახელებ, განაცხადა, რომ არა თამარ კორძაიას, არამედ მე მიჭერს მათი უმრავლესობა. მანჯავიძე ჩემი მეგობარია და ძალიან პატივსაცემი ადამიანია და ძალიან დიდ პატივსაცემი და, რა თქმა უნდა, უსურვებ გამარჯვებას, მაგრამ ნამდვილად არ ყოფილა ასეთი რამ, რომ ჩვენ ერთად დამჯდარიყავით პოლიტპატიმრები და ვინმისთვის დაგვეჭირა მხარი. ამიტომ
ვიტყოდი ერთს, რომ არ უნდა იყოს ეს სპეკულაციის საგანი და თვითოულ პოლიტპატიმარს აქვს უფლება დააფიქსიროს ცალკეულად თავისი მხარდაჭერა. ამ განცხადებას ვაკე. რა თქმა უნდა, რაღაც უკმაყოფილებაც გამოიწვია და საზოგადოება ვერ გაერკვა თუ ვის უჭერენ პოლიტპატიმრები მხარს. ამიტომ შემაქვს სიცხადე და ვიძახი, რომ ერთიანი პოზიცია არ არსებობს. არსებობენ ადამიანები, რომლებიც უჭერენ მხარს თავისთვის სასურველ კანდიდატს. ამიტომ მინდოდა მე მოსვლა და ამ სიცხადის შეტანა, ვინაიდან არ მოხდეს შემდგომში ამ გაურკვევლობაში საზოგადოება და არ გაგრძელდეს ის, რომ ვთქვათ, რომელიმე კანდიდატის ან წინააღმდეგი ვართ, ან ერთიანად მხარდამჭერები. ამიტომ ვაკეთებ ამ განცხადებას და იმედია ეს იქნება სწორად აღქმული და ყველა პოლიტპატიმარს მიმართავ თხოვნით, რომ შემოიფარგლონ მხოლოდ საკუთარი პიროვნებით და არ გააკეთონ განცხადება თითქოს და ყველა პოლიტპატიმარი მათ გვერდშია. და რა თქმა უნდა, ჩვენ ერთმანეთის გვერდში ვდგავართ, მაგრამ ჩვენ თვითონ ჩვენგანს გვაქვს განსხვავებული პოზიცია და აზრი. ამ ადამიანებს ერთიანი პოზიცია თვით იმ საკითხშიც კი, როგორიც არის თუნდაც ერთი კანდიდატის მხარდაჭერა, იმაში როგორ უნდა გააკეთოთ ერთი პარტია, ხო, იქნება მის შესახებ. ნამდვილად ვერ გაქცეთ ამ კითხვაზე პასუხს, ვინაიდან პარტიის შექმნამდე ჯერ არ მისულა საუბარი საერთოდ. და ერთიანი პოზიცია ოჯახში არა აქვთ ოჯახის წევრებს, მინდა გითხრათ. და ერთიანი ხედვა შეიძლება რაღაც შეთანხმებას მიაღწიოს პოლიტპატიმრების ჯგუფმა, თუ ეს მიზანი იქნება ყველასთვის მისაღები და მართებული. არ არსებობს ადამიანების ორი ადამიანი, რომელიც ერთნაირად აზროვნებს, ხო? მე თქვი კიდევაც და გავმეორდები, რომ პოლიტპატიმრებს გვაერთიანებს საქართველოს სიყვარული და ღირსება, რომელიც ჩვენ შევინარჩუნეთ საპრობილეებში წლების მანძილზე. ეს ღირსება არის დასაფასებელი და მე ვაფასებ მათ ღირსებას და ამ მხოლოდ და მხოლოდ ეს გვაერთიანებს, მე გითხრათ. და ეს პარტიის დაფუძნება და ამ თემებზე საუბარი და ადრევიანამდე. მე მაინტერესებს საერთოდ, რატომ გახდა ეს თემა სპეკულაციის საგანი? საერთოდ პოლიტპატიმრების ხარდაჭერა რაიმე პრივილეგიას ან პირატესობას ანიჭებს რომელიმე კანდიდატს თუ რა? აი, ეს თქვენ კანდიდატებს უნდა დაუსვათ ეს შეკითხვა, ვინაიდან როგორც ხედავთ, რამოდენიმე დღეა თვითოულ კანდიდატს მოყავს თავის მხარდამჭერი პოლიტპატიმარი. და ეს უნდა დაუსვათ კანდიდატს და ალბათ გაცემენ აღნიშნულზე პასუხს. მე მინდოდა უბრალოდ შემეტანა სიცხადე ამ ყველაფერთან დაკავშირებით. როგორც ვიცი, ნანა შენ ხომ არ შეკითხო? კარგით.